Արվիսու արյարուտքո ամս, թավիս մեգոբարի սատվիս, ուբրալոտ թավի մովի կալ բեմուրվատի արի սատվիս, շեն թվիս կացնի միկ զավնիա, հինդիս խալամքարի սատվիս, հինդիս խալամքար ստավեցեմ, զարուզարբավ զարի սատվիս, շեն թվիս օքրոզ գիլ ստավեցեմ, վերավ շով զարգարշիա, թիթե բիգաղ շճամոս խմուլի մողվանիլի պարգալշիա, ադե կալո իտամաշե օքրոս սիմիս լանգարշիա, շեն միջնուրո մոգի խտեպա սիրմա վերցխլի կամրի սատվիս, դանի ալվիս խես միգի գավ սլերծամի վիտ գամոս սուլի, պիրի սարխեմ զես միգի գավ թվարե սավիտամոս սուլի, Շենիստանա անգելոսի, անգվեղանա սարմոսումի, խմցի պեմի դակնատրիան, մետաց շենիս գվարի սատվի։ Դիլ դիլ ասեգի ախելի վնախ է շենի սարոս ձիրի, դիբիս սաբանի գեխուրա վերվի խիրե շենի պիրի, մեր սացղարի սայատնովա դղեդախամ է շեն թվիս ստիրի, Ուդիլո դղամ է վատի են վիտվարս լավման թվարի սատվիս։ Ու մարգարիտան չեմ ոտրիր վազոր, ու դամի շրիր չեմ սասկերա, ու մովի կախովուդի չեմ ոսի, Քարդուլի սազոգադոյումիս նաղեմի, ծաղորիս տղեքի, մեոցես սաղուկունիս մոսուլաս աղնիշտան։ Իվ պատարագուկունը լեկսից այգիտ, դա ամ լեկսիտ, Ախտուան է բումը, չու էր մա դիտ մա բոյդ մա, այդ ացայիկի խլչի դա ուտխով, շեն ու դա սախելու չու էնի սախ շոբլո մեոց է սա ուղում էչ, կարկատա իմ ախսուլ ես։ Ոտ է սախը բատի, ունդ է խաչերվա, ունդ է թե Ես մեր ա, ասետի պատարարի խայ։ Եխ, ամբոլը դրոս, սուլ բավշումանա գոնդեմա։ Հադիլաս իրասլա է ավ գորդի կուտայիս։ Դավի պատը տա գավիզարդեմ շույնի էրդը դիդեբուլ կալա կուտայիս։ Չույնի սախլիս կարի մուդամ գիայիղում։ Ստումրոպտեն ծերլեպի, սազոգադու մողվացայեպի։ Դետը չեմ իղ սազոգադու մողվացայ, թիատրալուրի սազոգադու էպիս թավջդումար է, ծիտելի ջուրիս թավջդումար է, ուղարոլիմ սախիոպի, մեն բերվ ջրմինա խոսցենաս։ Սակութարի թիատրիմ կոնդա, ատից Հարդա, սցենիս գաստրիվ լամպիոնեպի, դեկորացի էբի։ Դիդի ոտախի իղուտը պարդարից կոնդը, չամց գրև է բուլիս կամեպիտ։ Հանակլասել եպտան էրտատ նամդուլ սպեկտակրեպս տգամդը։ Ձխադիա մեվի գավի ռեժիսորից, խեմ Ես էպսաց մի վարջերդի դամ թավարոլ էպս տամաշորդ։ Ուծնա որի է, մագրամ կարլեպիս ռոլեպի արմի գվարդը։ Ուպրո մամակացեպիս ռոլեպիս տամաշի մոմցոնդը։ Սամցուխարով տես բետ ներեպը մալի շեց գտարադգան սկոլաշի օրիան է Սրուլի ատ մողոլոտ նիլա թաղմոչտի Մոսկովիս պցիրը թիատրտան արսեպուլ թիատրալուր սկոլաշի։
საბედნიეროდ სკოლაში მოვიდა პევცოვი. მე ვთვლი გენიალური მსახიობი. სწორედ ის იყო პირველი, ვინც სამსახიობო შემოქმედებისადმი დაუცხრომელი სიყვარული ჩამისახა. არც თუ დიდი ხნის შემდეგ დაუბრუნდი თბილისში. თავიდან ძალიან გამიჭირდა მძიმე დღეები გამოვიარე. შემდეგ კი ჩამოვიდა კოტე მარჯანიშვილი. თეატრის ინოვატორი, შეუპოვარი ფანტაზიის მქონე სცენის ჯადოქარი. ცხოვრებაში ძალიან თავმდაბალი იყო. აი ამ კადრში თითქოს უხერხულად გსვამს თავს. ეს კი მე ვარ. სასაცილო ქუდი მახურავს. მაშინ ეს იყო მოდაში. და ყველა იყო საოცარი აღგზნებული, საოცრად გატაცებული ამ მუშაობით. მარჯანიშვილი იყო ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რეჟისორი. რა თქმა უნდა, ეს იყო მოვლენა. შეაც ეკავა მაშინ უპირველესი ადგილი, მე ვიტყოდი, მთელ ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. იმდენად უცბად ავარდა თეატრის ავტორიტეტი და იმდენად საინტერესო გახდა თეატრის ცხოვრება. Я помню вальса, звук прелестный осенней ночи, темный час, его пела голос. Мама с Верико шефта, да, чьюпарда, да, гаклища Верикозе, да, а мы с Верико гатховили, о шалва, амира джипсе. Ты да, пепу, да, ну, если бы... აი უწმინდესი ვიღაც მაგრამ გამოჩდაო ეს მამაშენი და გადამიტრიალა თვილი პირველმა ვინ იგრძნო რომ ვერიკო შეყვარებულია ეს იყო შარლო ამედეთი და უფროსი იყო და უთხრა ვერიკო ჩემო ჩემთვის ყველაფერი ხარ მაგრამ მე არ ვიძა ცერცი წუთით შენს გვერდზე ყოფნა და შენ შენს გვერდზე თვეყო თუცა შენი აზრები სხვა კასთან არის ათი შენ და მიშა ერთმანეთს უხდებით ძალიან მაგრამ იცოდე მე სიცოცხლის ბოლომდე შენ დაგეგმოდი твой взгляд я ловлю услышать люблю так жаждет душа всей страстью и чувством полона здесь так Хорошо на сердце легко, и ты любишь меня, а на голову моя, и буду тебя я ласкать, обнимать, целовать. მოხდა ის კატასტროფა, რომელიც ყველა ახალგაზრდა კაცს ემართება ხოლმე შემთხვევა ცხოვრებაში. უფრო კარგი ქალი, უფრო შემიყვარდა, უფრო იმას შეუყვარდი, ეს არ არის. ისე რომ ჩემი მაგალითი თქვენ არ აიღოთ თუ ზმახარავე. ამოჩნდა ეს ღმერთ ქალია ვერიკო ანჯაფარიძე და გავიქეცით გერმანიაში ორივე საბჭოთა კავშირმა გამგზავნა მე როგორც სტუდენტი და ისიც წამომყვადა ვიყავით. იო და мама ჩემი, დედა ჩემი, თელი ღამე. რე ვინდა შვილო იმ სიშორეზე და ადი ან გორში, ან ქუთაისში, რა ვინდა ამ გერმანიაში, რა არის იქ ისეთზე. მაგრამ მაინც ავლი დარჩა და არაფერი მაგათ არ აქონდათ გარდა იმ სიხარულისა რომ მე წერილებს ავწერდი და ეგენიც მწერდნენ. ერთ შენიერ დღეს мама ჩემი ზის რაღაც თავის სვანილებში მოადგა მშვენიერი ახალგაზრდა ქალი და დგას ჯვანელი გინდაშვილო არა მარა გინდაშვილო წერილი მოგიტანეთ აწერილი მომიტანეთ მიშას წერილი მოგიტანეთ ჩემი მიშასი ვაი იცოცხლე შვილო იცოცხლე მამეციათა შენა
შვილო, ევრიკო ხარ? დიახ, ვერიკო ვარ, მეო. უშენგენ აცვალე შენ. სამუტამოდი წაგეყანო მიშას დედასთან. დედა ჩემი მაშინ ეზოში იდგა სარეს სარეცალა. შეოხერო რა, ჩავი ჩაგიღია და სარეს სარეცყავ, აი მიშას ბოზი მოეყვანე. ხოდ გასაგებია რომ იმისათვის პირველი სწორი ეს კანიონიერი ხვდა, ეს ვინ არის გასო, ალბათ ბოზია, მამარა უნდა. გახარებული ჩემი ვერიკო მოვიდა და მიამბა, წარმოიდგენ შენა რომ აი მე ასეთი მივიღე мама შენისაგან, მაგრამ სულ არ გასულა დიდი დრო რომ ვერიკო გულში ჩავარდა დედა ჩემსაც და мама ჩემსაც და იმაზე საყვარელი არაფერი არ ახალდა. ისე უყვარდა დედას და მამას ერთმანეთი. მიუხედავად ვარიანტის სულიად სხვადასხვა შეხედულებების. ისე გიჟდებოდნენ მე არ დამალწდება საათები, სასიყვარულო ლაპარაკები ტელეფონზე. როგორ უხსნიდნენ ერთმანეთს სიყვარულს. მედინოს მაინც სულში მიზიხარ თვალს გავახე ზეწამწამზე მიზიხარ ყრმასავითა მერდგული შენი ვარ გინდა მკლავდე არასვიტყვი შენი ვარ საცაცახვალ მე მაშინვე იქავარ გინდ ვერ მნახო იცოდე რომ იქავარ შენ რაზგიშნი მე ჩემთვისა იქავარ, ჩემთვის ჩუმად ვამბობ, რა ლამაზი ხარ. გინდ მედინოს, მაინც სულში მიზიხარ, თვალს გავახევ, ზე წამწამზე მიზიხარ. რტუალ ვისა, შენი წელი მგონია, მაგ წელზე და ცისარტყელა მგონია, ეგ თვალები ცაში ელვა მგონია, შენი სუნთქვა, ვარდი სუნთქვა მგონია როს მეღირსოც ვთქვა ძვირფასო ჩემი ხარ გინდ მედინოს მაინც სულში მიზიხარ თვალს გავახელზე წამწამზე მიზიხარ ათი გზა მაქვს ათივე შენკენ მოდის ფიქრები მაქვს შენი სახეთი მოდის მინდა ვთქვა რამ შენი სახელი მოდის ჩემს გულში რამბავი არ მომდის ერთხელ მაინც მკითხე ეგრე რათა ხარ გინდ მედინოს მაინც სულში მიზიხარ თვალს გავახელ ზე წამწამზე მიზიხარ ორთაჭალის ბაღში მნახე ვინა ვარ დარდი მამდის ხინში მნახე ვინა ვარ ჯამი ტოლუმბაში მნახე ვინა ვარ აბა მუშტის მკრივში მნახე ვინა ვარ მაშინ შეგიყვარდეს თქვა ძვირფასი ხარ გინდ მედინოს მაინც სულში მიზიხარ თვალს გავახელ ზე წამწამზე მიზიხარ ჩვენს სახლში ორი პოლუსი ორი სხვადასხვა პოლუსი мама ვინ შეხმოდი სტალინისტი დედა პარტიო აბსოლუტურად არაინტერესებდა არც პარტია არც სტალინი არც კომუნისტები თუ რასაკეთებდნენ და რატო დედა იყო მხოლოდ მსახიობი არაფერი არ უდოდა თეატრის გარდა არაფერი თეატრი როლები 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 мама ჯერა წამს შენი სიტყვები ცოდვილი ვარ და შემინდე აჰა ისმინე ჩემი აღსარება მე ცოდვილი ვარ ისე როგორც ყველა მომკვდავი მე ცივნა და დაუფლება და გავუბოდი ყალფალთ მართობას ხელმწიფური გულართილო ყველა ცუდ მხარეს იცნობს ჩემსას მთელი ქვეყანა მაგრამ საქართველოს შემიძლია ვთქვა იმასზე უკეთესი ვარ ვიდრე მსახალზე ქვეყნად კანონი რომ არსებობდეს თქვენ უნდა იყოს ჩემ წინ დამხობი რადგან მე ვარ თქვენი ხელმწიფე მომერთო ჩემ სამარცხვინო არის შიცრუე ვინც რომ გძულს
იმას სიყვარული უნდა უჩვენო. გამოუცხადო სიძულვილი იმას, ვინც გიყვარს დაუქრობელი სიყვარულით. ზეცის ძალნო, კარგად ხედა, ხმაცვილ კასთა შერცხვენასა, ხმაცვილ ქალნო, ნუ არ მისდევთ იმათ მომხიბლელ ენასა. გამოუთხრა, აკი ცოლად მპირდებოდ შერთვასაო, გვერდით რომ არ დამწოლოდი, არ გავდეხჩი სიტყვასაო. მე ბედნიერი მსახიობი ვარ. ცხოვრებაში ძალიან ბევრი დარგი მაქვს, ძალიან ბევრი და დიდი, მაგრამ სცენა მე სცენის მადლობის მეტია. შევდივარ ამ ჩვენ თეატრში, მე ვიტყოდი არასუფთა თეატრში, მიტომ რომ ყოველთვის რაღაც უფრო მის ჩემზე არსებელია, დაულაგებელია. სცენაზე არის ძალიან ძველი ეს ფიცრები. შევდივარ ამ ფიცრებზე, სადაც მე დამიღური ამდენი ცრებლი, ამდენჯერ მომკვდარ ვარ, ამდენჯერ დავცემულ ვარ. მიყვარს ეს ჭუჭლიანი ფიცრების სცენის, აი ეს ჭინჭები, რომელიც არის ჩამოკიდებული. მიტომ რომ მე მივეცი ამას სიცოცხლე, ისე კი არ არის, მე კი არ თამაშობდი. კრატ მოუჭიდე გაბედულებას და ყველა კარგას მოგიხდება. როცა დუნგან ძილს იეცება, ნათქამანდელ გზელ მგზავრობას უეჭველია თალმოყვება მაგარი ძილი. მაშ მის ორში ნაღმას გამოვათროფ ღვინით და ვაშლის წვენით, ისე რომ მიმათი გზნობა ტვინის დარაჯად წოდებული ოთხლად იქცეს. როცა ისინი ღორებივი ძირს აკრებიან და გამომთვალნი თვალს მისცემენ სიკვდილის ძილსა, მაშინ მე და შენ რას არ უზამთ უმწევო დუნკანს? ჩუმად ვერა ხედავ ჩემი პატარა გულთან მიზის მწოს, თან მაშინებს გმირია როგორც ბალსამი მომფონებელი ჰაერი. მაგალითად, რომ თეატრი არის უდიდესი ფაქტორი ადამიანის ცხოვრებაში. და იმისათვის, რომ აი ეს 200 თუ 500 კაცი, რომელიც არის ხოლმე თეატრში, იმან მე უნდა დანიჯერო. ამისათვის რამდენი რამ საჭიროა, რომ მე გავაკეთო სცენაზე, არა? მსახიობების პროფესია არტისტი ადგილია, როგორც ეს. ვიდრე მე მახსოვს ისეთი წარმოდგენები, როდესაც მე გამოვდიოდი სცენაზე და მე არ იცოდი ცოცხალი დაუბრუნდები თუ არა უკან. ვიდრე რომ თეატრში მე გამიყარე, თეატრში იყო ჩემთვის. ეს იგი ჩვენ სანახეობთ, მეც თეატრსაც ვიყავ, თეატრში
თეატრი ხეთი მსიცო ჩემი ოცნება ჩვენ ამერს ისე დავანგრეთ ისე დავანგრებოდა დილა რომ ჩვენ ამას არის თეატრი თეატრის ჩატრი მეც ნაკამჩნევია. გამშვირდი. წრეულო ლაკა. გამშვირდი. ხნა ამ ხელებს სიწმინდე ვერასდრო ნაცისხლის სუნი მომდის ქართული თეატრის თემა ეს ძალიან დიდი თემა არის. მე მასში გავატარე მთელი ჩემი სიცოცხლე. მას მივალიე მთელი ჩემი ძალა, სიყვარული, ოცნება. და საქართველოს ჰქონდა დიდი თეატრი, დიდი ხელოვნების ტაძარი. Ну, აქ მარჯანიშვილი იყო, მერე ახმეტელი იყო. იყო საფუძველი, მერე ქართველი ხალხი, თავად არტისტული ხალხია. უყვარს ძალიან სანახაობით ამბები, რაღაც არტისტიზმი არის თვითონ ქართველ ხალხში. ამიტომ აი მე არ მიკვირს, რომ ქართული თეატრი ახლა დადის. თელ დედამიწის ზურგი მოიარა და აქვს ძალიან დიდი წარმატება. მე რომ მკითხოთ, მაგალითად, განსაკუთრებული ისეთი რამაც შეიძლება გადარიოს მაყურებელი არაფერი არ არის. მაგრამ ვინაიდან თვითონ ადამიანში, თვითონ ქართულში არის ეს, ბუნებაში არის ეს თეატრონი, ეს ხასიათში აქვს. ამიტომ ყველაფერი რაღაც ზეაწეული მოდის უფრო ვიდრე ცხოვრებაშია. ეს ჰქონდა მარჯანიშვილს, ეს ჰქონდა მარჯანიშვილის თეატრს. ესე ქონდა ახმეტელის თეატრს. წარმოიდგინე ჩვენ რომ აი საუბრობთ რუსულმა თეატრმა, მე შემომთავაზა სამხატვრო თეატრმა მიხვდი წარმოიქმნეთ იქ მეუშვა. მაგრამ მე ქართულ მიწას ვერაფერ მოუცილდები, იმიტომ ეს არის საოცარი ქალაქში საქართველოს გრანდი ვიდია, გრანდი ვინახავს. ამდენი არაფერი არ მინახავს. ეს აუცილებლად არა. შუბიდა ყველა სულ ხამოვა ჩვენს. პატარა მაგრამ დიდი საქართველო. მოთიას მათი მასვეთი ცხოვრი, ეჭიტრი ყოველი ესკია. ბუყურებ ახლა სვეთი ცხოვრის. ეს არის ქართული ტაძარი. შეხედეთ. ამისთან სვერსად ნახ. ამაშია სორი ჩვენი ეროვნული. საოცარი დიდებული მონუმენტური და ამავე დროს დახვეწილი. ფაქიზი თავისებური პლასტიკურობით. შენ შაოსანო
შავ თვალავ შავ სამარეში გძინა ჯერ კარგად არს კი გამთფარა ჩემი პატარა ცირა შენი სახელი დავარქვი მინდა შენ გავდეს მარტო ერისთვის ქალო ფიქალო მკერდ ბუმბერასო ვარდო მინდა რომ შენებრ ელავდეს და იყო შენი სტანა სამშობლოსათვის ღელავდეს სანამ ხედავდეს მანამ მინდა რომ შენებრ კერავდეს ის საქართველოს ალამს პირმოქარგული ბალიშით ძვლის ხაისნაღით ხელში შენი მარილი გამოხვე შენი წარმების ეშხი შენსავით გაიშხრიალოს ხმელეთ გადალახოს ქალობა დაიმკვეხაროს სადაც ქვეყანამ ნახოს მეკი თუნდ მიცა მეყაროს სადმე თბილისის ახლოს შენ შავ სანო შავ თვალავ შავი სამარე არავს ჩემი მანანა აკვანში ხან გაიცინებს ხან არ ია და ვარდი ეთრფიან ეტყვიან იავ ნანას დედა უხვწიცა შემოგაღადებ არა ჩემთვის არა ჩემი შვილებისათვის არამედ ჩემი წამებული მშობლოსა გადააფარე შენი კალთა იხსენ საშინელ განსაც მაღალი შეფასება დაიმსახურა კინოსურათმა გიორგი სააკაძემ. სტალინური პრემიის ლაურეატები: რეჟისორი ჭიაურელი, საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი ხორავა, ქართველი დედის შესანიშნავი სახის შემქმნელი, რესპუბლიკის სახალხო არტისტი ვერიკო ანჯაფარიძე. მოგახსენოთ, რომ 75 წელზე მეტია მე მუშაობ თეატრში, მაგრამ ასეთი სანახაობის ნახველი მე პირველად ვარ. ჩემი დიშვილი გია დანელი არის რეჟისორი. ძალიან კარგი რეჟისორი თითლება და კარგი სურათები აქვს და ის ამბობდა ხშირად, რომ თეატრის სახიოსთან მუშაობა ძალიან ძნელია. აი სწორედ ამიტომ არის ძნელი, რომ იმას აქვს თავისი მანკები, გესმის, რატომ მიბადება ხემში? რა არის ამის მიზეზი? რატომ მარჯვნივ დავტრიალდები მე და არა მარცხნივ? ეს არავინ არის? არავით არის ლოგიკა მასში არ არის. შარლატან! Я? Он! Неуч! Это вы о ком, сударыня? Об этом фигляре. Полтора часа мучил ребенка, а потом говорит, дыши свежим воздухом. Аферист! Пойдем. Мама, хочешь, я его стукну? Нет, Варлам, нельзя ведь маленький. Деточка! Что? Колка, что ты стоишь? Мама. Разве ты не видишь, как оскорбляют видно, твою мать? Поди, скажи что-нибудь видно, этой интриганке. Поди, оставьте меня, оставьте меня, оставьте меня! Колка! Мяный глаз, когда же?
საშილად არ მიყვარს, იმიტომ რომ მე მიყვარს გავიგონო სუნქვა აგურებლის. აი მისი ბაჯის ცემა მესმის ხოლმე სცენას, ეს სულ ყველაფერი მკვდარია ჩემს წინ. არაფერი არ არსებობს, ობიექტივი ჩემთვის არ არის მაყურებელი. მე მინდა მაყურებელი და მაშინ მე შემიძლია ის მარჯანიშვილი ამბობდა, ვერიკო რომ დააყენო თავზე და უთხრა რომ იარე თავით გაივლის. აი სცენას რა აქვს. წინ მოლოდ ამ გამწარებას, რაქონების პატრონ მეყნათ, მუდმივი აღაფეღია, თესლა, ამოუვი. ყველაზე უფრო ფრთხილად, ჭიაკოკონა ღამეს უნდა იყოს შილო. ხომ ნახე როგორ დალაგდნენ მარცვლები. ნახე? ვაიმე გული, ივა გული, ვაიმე. Они очень мучают тебя, эти демоны. Они мучают Испанию. Ты их боишься? Теперь нет. Ты что было? Амбобин Георгий Акарин. Садарис, сада. Садарищен Георгий, сада. Ника родила сына! Ну, что же ты? Пойдем посмотри, какой у тебя здоровый мальчик! Мехом, это терти швидист этого. Эпески, и с этой састики бртане багауцем. Гоне бадал в карке. Сашила ты. Дайте. Ой, хилат, Гого. Ой, так. Че не те срали. Ша сам лавия. Эти цвети ром дадете сун, дай цвети. Сади. Ава. ომის შემდეგ მამამ ჩამოიყვანა ბერლინიდან გადასესვა საჩუქრად კრეისლერი. ეს იყო პირველი მანქანა საზღვარგარეთ, მაშინ სად იყო ეს მანქანები და როცა იმ მანქანით დავდიოდი ქალაქ თბილისში,
მთელი ბავშვები მორბოდნენ, მოყვებოდნენ და ახლა მარტო ბავშვები დაყვებოდნენ ამ მანქანას. ისეთ ლამაზი მანქანა იყო. ერთ-ერთი იდეა მოსკოვში წასვლის დროს ჩამოვიდა მამა ერთი ორი კვირის შემდეგ და ხედავს, დედა ხვდება მამას ობედათი. მკითხა კი, მაგრამ სად არის ჩვენი კრეისლერი? გავყიდე, ფულები მჭირდებოდა, ვალებში ვიყავი, რაღაცა უნდა მეჭმია შვილებისთვის და გავყიდე. კარგი ვერ, კარგი. კიდევ ერთი წასვლა მამასი მოსკოვში. ჩამოვიდა მამა და უკვე დედა ხვდება, არა ობედათი, არამედ მოსკვიჩში. მამა თქვა, რა ხდება, ვერიკო გამოდი. რა ხდება? ვალები. და მამას შემდეგი წასვლა კიდე და მამა ეუბნება დედას, ვერიკო, იმედია შემდეგი ჩემი ჩამოსვლა შენ უკვე მოტოციკლეზე დავხვდები. წარმოიდგინეთ, ალბათ მეში მიყვარს ჩემი თბილისი, რომ მე ბედნიერი ვარ და მადლობელი ვარ იმ ხალხისა, უაღრესად მადლობელი, ვისაც აქვს ეს სისხლი, რომ თბილისი უნდა იყოს. ძალიან ბევრი ქვეყანა მოვიარე, ბევრი ქალაქები მინახავს, შესანიშნავი ქალაქები. მაგრამ თბილისს აქვს ისეთი თავისებურობა, თავისი რაღაც განსაკუთრებული იერი, რომელიც სულ სხვანაირ ქალაქად ხდის თბილისს. თბილისი მიყვარს ისე, როგორც მშობელი რაღაც ჩემი. კვინდრი სისხლში მაქვს ეგ სიყვარული. გარდა იმისა, რომ თბილისი საერთოდ უცხო თვალისათვის ძალიან ლამაზი ქალაქი. მე მაგალითად ძალიან რაღაც მიამიტად თბილისობას ყოველთვის ვწერ რაღაც სასიყვარულო ბარათს და თეთრ ხიდიდან ჩვენთან თეატრში, თეატრიდან ვაგდებ მტკვარში. ნახა მე ფიქრობ, ის წაიღებს თვარი სადღაც, სადღაც მიაგდებს და ჩემი ბარათი სადღაც შეიძლება ათეული წლების შემდეგ ვიღაცამ წაიკითხოს და აი ასე. გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო, დაკარგული შენი შვილი მოვედი, საქართველოს მიწა-წყალო ალაგო, 12 წლის გატანჯული მოვედი. თავწმინდა მამა დავითისაო, შენ დარაჯო ქალაქ თბილისისაო, წმინდა მიწა უკვდა მწერლებისაო, მათ საფლავზე სალოცავად მოვედი. ჩვენო ციხევ ძველო ნარიყალაო, საქართველოს ძველო მკვიდრო ძალაო, შენი შვილი პოლშის ციხე მალაო, სიზღ გამშრალი საჩივლელად მოვედი. დიდო ზარო ჩვენო სიონისაო, ნატრული ვარ შენ დიდებულ ხმისაო, ჩვენო მტკვარო ძმაო რიონისაო, ნაწამები საბანაოდ მოვედი. ძმანო ჩემნო, ჰაოს ქართლოსისაო, გატანჯულსა მიცნობთ დიდი ხნისაო, გაყიდულო ორპირ მეგობრისაო, გამარჯობათ იეთიმ გურჯი მოვედი. მე არ მიყვარს ლექსის კითხვა, აი ეგ არის. იმიტომ რომ ლექსის კითხვას უნდა სულ სხვა ხერხები, ვიდრე სცენას, ვიდრე როლის. იქ არ უნდა ითამაშო. რაღაც ისაა, სხვა არის. ის სხვა სკოლა, ის არის სხვა ოსტატობა. თუ საკუთრო მან დამამხოს, ყოველსა დამამ ყოველმა, ღარიბი მოხვდე ღარიბად, ვერ დამიტიროს მშობელმა, ვეღარ შემსუდროს დაზრდილთან და ვერ სამოსთა მშობელმა. მუნ შემიწყალოს თქვენმავე, უმან მოთყალემლ მოდელმა. უსიყვარულოდ მზე არ სუფევს ცის კამარაზე, სიო არ დახქმის, ტყე არ ქრთება სასიხარულოდ,
უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე, არც უკვდება არ არსებობს უსიყვარულოდ. მე ყოველთვის ვიღავე დაკავე. ყოველთვის. ჩემი შვილები ყოველთვის წუყდნენ, რომ დედა ჩვენიო, ჩვენ ნაკლებად ვიალერსებს, ვიდრე თავის ძიაც. მე არასდროს არ მყოფნიდან დრო. მე მყავდა ოჯახი, მე ჩემ მეუღლე იყო, თავად ძალიან შემომქმედი დიდი. და თანოს დიდიმე შენ შემოღალე, შენი დიდიმე შენი დიდიმე. ლითონი ზეთის სუნი რაღაც თან მომდეს დღევანდელ დღეს რო კლიბი არ გაუსო ცოტა კარგი არ ვიმუშავ არ შემიძლია დღესაც არ შემიძლია დავარდო ჩაკუჩი და რაღაც უნდა ვიმუშავ არ შემი მიყვარს მე ჩემი ეს ხელობა რაღაც ჩემი დასვენება ეს არის რომელსაც ავიღებ ხოლმე რაღაც ან კლიპს ან ატელტკას ან ელექტრონის ამბავს და ვერ იკომიობნა რომ გუპი სიძელეში თან იდის შეჭე ცოტა მეუბნება იმას გონია რომ იმის მეტი არაფერი არ არის რომ უნდა აქტრისაა ჩემს მეუღლეს მიხეილს ძალიან უყვარდა და უყვარს კიდევაც სიმღერა. ხმაც ჰქონდა. საკმარისად სასიამოვნო. სხვათაშორის ძალიან ნანობს რომ მომღერალი არ გამოვიდა. შენ ისე შვიდი და ლაკვდება, სიყვარული გული დნება. გოგო მიყარო ხარ. იმ ხატვარი იყო ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა თანაც ძალიან ხუმარა თანაც ძალიან მასხარა ჩვენი სახლი იყო ყოველთვის ვაღი რაღაც სიცილით სავსე ჩვენი ოჯახი საერთოდ იყო ღია ოჯახი ვინ არ მოდიოდა ხატვარი მსახიობი სამხატვრო თეატრი იყო აქ გადუხადე ჩვენ ოთახებში კაჩალოს ნიში 80 წლისაა. ეხლა სტუმარი რომ დაპატიჟო ეჭვა უნდა რაღაც ამაზე ვფიქრო, დახარჯო ფულები და სხვა. არასოდეს ჩვენთან ეს პრობლემა არ იყო. რაც ქონდა ჩვენ იმას დავალაგეთ. იყო პური ყველი ღვინო, всё. ჩვენი ოჯახი საერთოდ ასე იყო დალაგებული იცი. ჩვენ ვიყავით ხელოვანები, უფროსი ვაჟი ჩემ ქმარს ყავდა ხელოვანი, მხატვარი. უმცროსი ვაჟი წავიდა მხატვრობით, მე რეჟისორი გახდა. ჩემი და რეჟისორი იყო და ჩემი ქალიშვილი სასია. ჰალო, ჰალო, მიშო. Una furtiva lagrima negli occhi suoi spuntò i miei sospiri senza andare per poco ho sei sospir i miei quella arpada signorta nell'arma io Antonio Gradiam Spenevo Tbilisi Zdroit Akhla 8 saati da 43 minutie Ganorzhob koncert Italis Echos George Payers shesrulebi არა კაც კლადა იგი არ ქნა. არა იმრუშო და იგი არ მრუშობდა. არა შექმნა თავისა შენისა კერპი,
აი ეს მცნება კიდე არ ვინა. კერპი შექმნა. მისი კერპი ჩემი ძმა იყო. რამაზი. იგი ყოველ მის სიტყვას შენახლოდა. გახარებული და ბედნიერი იყო, როდესაც მას უცხერდა და უღიმოდა. რამაზის ასევე პასუხობდა. მე და მამა ვხუმრობდით, რომანი აქვთ თქო. ერთხელ რამაზის დაბადების დღეზე კარადის თარო ჩამოვარდა და ლამაზი ჭურჭელი ნამცხვრევებად იქცა. ყველამ იყვირა ბედნიერების ნიშანიო, მაგრამ მე გამახსენდა, რომ ეს უკვე იყო 11 წლის წინ ჩემი ძმა ოთარი 49 წლის გახდა. მაშინ კარადის თარო პირველად ჩამოვარდა და ერთ კვირაში ოთარი გარდაიცვალა. 11 წლის შემდეგ ჩემი ძმა რამაზი 49 წლის გახდა და ყველაფერი განმეორდა, თითქოს ფირი უკან დატრიალდაო. ერთ კვირაში რამაზიც გარდაიცვალა. ჩემი ორივე ძმა 49 წლის ასაკში წავიდა ქვეყნიდან. ამბობენ დედის გული წინასწარმეტყველიაო, მაგრამ ვერიკოს გულმა ვერაფერი ვერ იგრძნო. შვილის ლამას ცისფერ თვალებს კოცნიდა. ხვალამდე ჩემო სიცოცხლე ეუბნებოდა. ეუბნება და საავადმყოფოდან მიდის. როდესაც რამაზის კუბოს მიწის ბელტები ეცემოდა, დედას არც ერთი ცრემლი არ ჩამოვარდნია. ოღონდ ღამ-ღამობით, როდესაც ყველა იძინებდა, დედას ოთახიდან ისმოდა ღმუილი, დაჭრილი მხეცივი დღმოდა. მოვდივარ, ღმერთო, შენ ძალღუნე მომეცი, როგორმე მივახციო. ოთარანთ ქრივი მე მიყვარს. ერთი რომ ეს არის ისეთი შესაძიშნავი ქალის პორტრეტი და ხატული ილია ჭავჭავაძის მიერ, რომ ის სადარი არ არის. მე ეს ქართველი ქალია, ყველა თავისი ნიშნებით, თავისი თავმოყვარეობით, თავისი ნამაყი ხასიათით, თავისი ძალიან ძუნწი გამოვლინებით, მაგრამ მაღალი ზნეობითა და მაღალი თავმოყვარეობით. მე მიყვარს იმის თამაში, მიდრო რაღაც ძალიან ნათესაურს ხედავ მასში ჩემთვის. ერთი მაინც შემომხედე. უკან აღარ მოეხედა. ჩემგან მიდის. თითქოს ძაფიც არ იჭერს. სხვაგან მიდის, თითქოს თოკით ეწევიან. ჩემგან მიდის და პატარა ნაღველიც უკან არ ახედა. განა ქარა დარჩა. სხვაგან მიდის და სიყვარული სულ წინა ხედვიდებს. განა ყველაფერი იქ არის. სულ ყველაფერი. დედაშვილობაში შენ ჩემობა რათ არის? გული რათ იხედება გარეთ ორის თვალი და რათ? ეს ის წერილებია, რომელსაც დედა მამას წერდა. ათასი გულუბრყვილო სიტყვა ავაჩუყებელისა საცილო, რომელიც მხოლოდ ორს ესმოდა. 19 აგვისტო. გილოცავ ფერის ცვალებას. გუშინ შენი ქალიშვილი ვენეციიდან ჩამოვიდა. რაღაცა პრიზი მიიღო. ფილმის სახელწოდება არ მახსოვს. ძალიან კი აქებდნენ სოფიკოს. ვენეციას არ დავიწყები ხარ. გაზეთებში იხსენებდნენ 47 წელს, ფესტივალს, შენ ფილმს, შენ გვარს. მეც კი გამიხსენეს, როგორც შენი მეუღლე, ქალი, რომელიც ნაზი მელოდიური ხმით წამღერებით ლაპარაკობდა. ნეტა ეხლა მოასმენინათ ჩემი ნაზი ხმა, ბებერი ყვავი. ოჯახში ყველაფერი რიგზეა, ძალიან მენატრები მიყვარხარ. გაგიკვირდება, მაგრამ თენგისა ბულაძე მგონი შენი მოწაფეა. თავის ფილმში როლს მთავაზობს, ალა როლი უნდა ნა. სულ ერთი ფრაზა. რასაჭიროა გზა, რომელიც ტაძართან არ მიმიყვანს.
ეგ წუწურა ქიეგა შენო ჩემთვის ცოტა უფრო დიდი როლი შემოეთავაზებინა არა თუ შენ წინააღმდეგი ხარ არ ვითამაშებ თუმცა რატო გეკითხები მაინც ხომ ისე გავაკეთებ როგორც მე მინდა ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან მიმიყვანს ეს გზა ღვთისმშობლის ტაძართან არ მიმიყვანს ეს ვარნამის ქუჩა ეს გზა ტაძართან არ მიგიყვანს არა მას რასაჭიროა იგი ის მაგნის იაგზა თუ კი ტაძართან არ მიმიყვანს გახსოვს მიშა ჩვენი სახლი რომელსაც შენ ასეთი სიყვარულით აშენებდი რომელიც შენს დროს ხელოვნების სახლი იყო ასე ვარქმევ მას რადგან ყველაფერი შენით დაწყებული იქ ხელოვნებით სუნთქავდა და ადამიანები რომლებიც ჩვენთან მოდიოდნენ ხელოვნებას ეკუთვნოდნენ თეატრს კინოს წერლები მხატვრები დღეს ყველაფერი შეიცვალა გახსოვს ჩვენთან მოვიდა იაკობ ნიკოლაძე და გთხოვდა როგორმე დაგეთანხმებინე რომ ჩემი სახე გამოეძერცა მაგრამ მე ისე ვიყავი დატვირთული თეატრში რომ სხვა რამისთვის დრო არ მყოფნიდა ახლა ამაზე ძალიან წუხარ გახსოვს ჩვენი სოფკა ჩვენი გოგო კიბის პატარა სივრცეზე სპექტაკლს რომ დგამდა თავისივე მოფიქრებულ ოთხმოქმედებიან პიესას ყველა აქტი მეორებდა პირველს მოფრინავენ ბომბები, ის იმალება და ერთი ბომბი კლავს. მაყურებელს წარმოდგენაზე არ უშვებდა. ჩვენ კი ჯოჯროტანიდან ვუთვალთვალებდით. როცა შენ შენიშვნა მიეცი, რომ ყველა აქტი განსხვავებული უნდა ყოფილიყო, გიპასუხა, რომ შენზე კარგად იცოდა, როგორ უნდა დადგას და ითამაშო სპექტაკლი. სამწუხაროდ ესთვისება დღემდე შემორჩა არა და 40 წელზე მეტი გავით. ყველა წერილი თავდებოდა ამ ფრაზით მიყვარხარ მე ნატრები ვერიკო წერილებს წერდა გარდა ცვილ ქმარს აგუშში აგუშში ეხ მომბეს და ყველაფერი აგუშში აი ასე მადლობა თქვენო სახლობის მე მაგთან ამ დღეს მერტო შენ მომიმართე ხელ შეითან ბაზარს რომ გასწდება თათრის ფოლორცი ტრიონეტი დავღიალებ გახმა გამოხმა და ვითაშობ ლანსეტ მასნება ქალი ავხორცი შეითან ბაზარს რომ გასწდება თათრის ფოლორცი არც მე მასვენებს საქართველოს დარდი და ბოღმა რად დაშჭკნა სიტყვა თბილისისა რისთვის ჩამოსიტყვა მძინაღმის ნარიღალის ნაშზე ნატყორც ამ ქუჩაბანში მე მინახავს ძველი ჰამქარი ხელში დროშებით გადაჭდა გადანამწკრივი უსაბა შვედის მოფარფარე მზის ყალამქარი ამ ქუჩაბანში მე მინახავს ძველი ჰამქარი ხელში დროშებით გადაჭდა გადანამწკრივი დღეს კი ამოტყდა ჩვენ და სამწრო ჩრდილოდან ქარი და სადღა არის ქართელ ხალხთა ხინტკრივი მიყვარს თბილისი ირატებით მე და მშფოთარი და მე არ მინდა სხვანდერცი არავითარი აღრიჩეთ მწვადის თვით ლექსები აჟღერეთ თარი რომ საიქიო საათნო ვარცა მე ჩკბოს მიყვარს თბილისი ირატებით მე და მშფოთარი დამსურს აქ მომწე რომ ისი მზე სწავდეს ჩემს კუბოს ჩა შლოს როგორც ნისლის ნამქერი ჩამავალ მზით ნაფერი ელვარებდა ნაპირის სამუდამო მხარეში
არ ჩანდა შენაპირი, ვერ ვნახე ვერაფერი, ცივდა მიმსაფარი მდუმარების გარეშე, მდუმარების გარეშე და სიცივის ფარეში, სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმწუხარია, ცეცხლი არ ქრთის თვალებში, წევხარ ცივ სამარეში, წევხარ ცივ სამარეში და სუსუხარია. შეშლილი სახეები ჩონჩიანი ტყეები, უსუნდგმულო დღეები რბიან მიჩქარიან, სიზმარიან ჩვენებით, ჩემი ლურჯა ცხენებით, ჩემთან მოესვენებით, ყველანი აქარიან. რომელის ცნობ შენ სახეს, ან ვინ იტყვის შენ სახელს, ვინ გაიგებს შენს ძახილს, ძახილს ვინ დაიჯერებს, ვერავინ განუგეშებს საოცრების უბეში, სდინავთ ბნელ ხვეულებში გამოუცნობ ქიმერებს, მხოლოდ შუქთა კამარა ვერაფერმა დაფარა, მშრალ რიცხვების ამარა უდაბნოში ხელდება, შეშლილი სახეები ჩონჩიანი ტყეებით, უსუნდგმულო დღეები ჩნდება და ქვესკნელდება, მხოლოდ ნისლის ქარეში სამუდამო მხარეში, ზევით თუ სამარეში წევრით შენაჩვენები, როგორც ზღვის ხეტიანი, როგორც ბედის ტრიალი, ჩქარი გრგვინვა გრიალით ქრიან ლურჯა ცხენები.